ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხოგაშვილთან ერთად დღის არხი ბრუნდება ღია ეთერში ნინი ხოგაშვილთან ერთად მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა ყურადღებისთვის სწორედ ამ დროს როგორც ყოველთვის 16 საათსა და 15 წუთიდან სტუმრის ბლოკი დღის მთავარი თემით ბუნებრივი არის ღია ეთერში დღეს ჩვენ ვისაუბრებთ წინასაარჩევნო გარემოს შეფასებაზე და ამას გააკეთებენ ჩვენს ეთერში პოლიტიკური ექსპერტები გია ხუხაშვილი და რამაზ საყვარელიძე იქნებიან დღეს ჩვენთან სტუმრად. ამანამდე კი შეგახსენებთ რომ თქვენ შეგიძლიათ დაერეკოთ ნომრებზე 2-92-11-88, 2-92-11-99 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნები 2018-ის გახლავთ რიგით მე-7 საქართველოს ისტორიაში რომელიც იმართება 28 ოქტომბერს და მე შეგახსენებთ რომ წელს გამონაკლისის სახით ვირჩევთ მას 6 წლის ვადით ამარჩევნებისთვის ამარჩევნების ორგანიზაცია ეს ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი დაახლოებით 42 მილიონი ლარი. გია ხუხაშვილი, ექსპერტი პოლიტიკის საკითხებში გვერდდება ტელეფონის მეშვეობით. აღმშვიდობისა, მოგესალმებით ბატონო გია. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დავიწყოთ შეფასებით წინასაარჩევნო გარემოს. როგორია თქვენი შეხედულება? რა თავისებურებებით ხასიათდება? მთავარი ალბათ გახლავთ ის რომ ეს საერთოდ არის საარჩევნო კამპანია ფაქტობრივად კანდიდატების პირადი ავტორიტეტი ქართულ საზოგადოებაში რბილად რო ვთქვათ არ არის ლეგიტიმური ანუ ის ისე რო ვთქვათ ერთნიშნად რიცხვს არ ცდება და შესაბამისად ეს არის რესურსების ბრძოლა ანუ ნეგატიურ ხასიათს ატარებს არჩევნები საშუალო სტატისტიკური ამჩნევი ფიქრობს რომ მას არ აქვს კარგი არჩევანი და ისევ და ისევ მზად არის ერთჯერადი კონტრაქტით გაიხიდოს ისე რომ ვთქვათ ანუ რესურსი მიიღიდოს და ეს რესურსი კიდე ბუნებრივი არა კანდიდატების ხელში არამედ პარტიების ხელშია და აი ამ ნეგატიურ პროცესში ვართ უფრო რეალიტი შოუს მსგავსება ეს ყველაფერი გამომდინარე იქიდან რომ ამჩევლი არ არის მზად პირდაპირ კომუნიკაციაში შევიდეს სამ ტიპის კანდიდატებთან და უფრო ვირტუალურ არჩე ტელევიზორით აკეთებს და მეორე ურიგდება ელოდება ესე რომ ვთქვათ ადგილობრივი თვითმმართველობის რომელიც სხვა წარმოადგენს რომელიც ან გზას დაუგებს ან გაზ გაუყვანს ან კიდე ამ ვიღაცას დაუსაქმებს და ასე შემდეგ და ესეთ ესე რომ ვთქვათ არც თუ არცთუ დემოკრატიულ და არცთუ კონკურენტულ პროცესში ვერ ცენტრხაროთ. ბატონ გია, პირველი შემთხვევა, როდესაც მართლ პარტიას არ ყავს კანდიდატი. როგორია თქვენი შეფასება ამ შესახებ გააკეთეს რამდენჯერმე განცხადება, მაგრამ საინტერესო. უხარისხო პროცესი, ხო, ეხა არ ყავს კანდიდატი, ეს არის ძალიან ანუ ხალხზე თეთრი უბრალოდ თითი ნაწერი ისტორია. ჩვენ არ ვცხოვრობთ ეხა ფორმალისტურ საზოგადოებაში, რომ ადამიანი სტატუსი განისაზღვრებოდეს მისი პარტიული კუთვნილებით. სალომე ზურაბიშვილი უკვე წლების განმავლობაში არის ქართული ოცნების ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული აქტივისტი და ეხა მასზე როგორც დამოუკიდებელ კანდიდატზე ლაპარაკი მიმეჩნია რომ ღრმად არასერიოზულია და რაღაც პროვინციულ უნიჭო დადგმულ სპექტაკლს მაგონებს. ის რომ ოცნებას არ ყავს ოფიციალური კანდიდატი, ოფიციალურად როგორც არის თქვა გაცხადებული, რამდენად ათავისუფლებს მას პასუხისმგებლობისგან სხვადასხვა მიმართულებით? არა, ნუ პასუხისმგებლობისგან არათავისუფლებს და ვერც თავისუფლდებიან, ხო? კონდათ ესეთი მცდელობა, მაგრამ რეალურად ამას ვერ ახერხებენ იმით მიზეზის გამო, რომ მათთვის კატასტროფა იქნება ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის წინ წამოწევა ბევრი მიზეზის გამო და იძულებულები არიან აი მუხარისხო თამას ბოლომდე შეყვენ და ნუ ბოლომდე ესე რომ ვთქვათ ჩვენ გვატყუონ ან თავი იტყუონ თუ რა ქვია ამას მე არ ვიცი. დასახელებულ კანდიდატებს შორის რომელიც არის საკმაოდ მრავალფეროვანი თქვენ როგორ ფიქრობთ შეზღუდული და აბსოლუტურად ფრთებს შეკვეცილი უფლებამოსილების ფონზე რატომ გამოთქვა ამდენმა ადამიანმა პრეზიდენტობის სურვილი უკავშირებს რაიმეს კონკრეტულს? Ну, კარგი სამსახურია რა, ეხლა რითია ცუდი, ხო? ეხლა შეკვეცილი კი არის ერთის ხრი, მაგრამ მეორე ხრი სახელმწიფო მეთაურის სტატუსი არ არის გადასაგდები, გარდა ამისა ეს არის პირდაპირი პოლიტიკური ლეგიტიმაცია და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ფუნქციონალურად პრეზიდენტი არ იყოს ძალიან დატვირთული, პოლიტიკური ლეგიტიმაცია საკმაოდ მაღალი აქვს. ასე რომ თუ ვინმე ფიქრობს, რომ ის პრობლემას ვერ შექმნის, ის პრობლემას შექმნის თუ საჭირო გახდა. ну ამას ვერ ახერხებდა მარგუზაშვილი, მაგრამ ის იმას ანიშნავს, რომ ვერავინ არ მოახერხებს. ასე რომ მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ინსტიტუტი ესეთი, ესე რომ ვთქვათ,
ესე უნდა დავაკნინოთ, რასაც აკეთებდა ხელისუფლება თელიაბერიის გაოლობაში. ეს იყო მიზანი მიმართული. ძალაუფლების საზომად კვადრატული მეტრები ეს ბოლოს რო დიცასახლეში როა პრეზიდენტი გონია თუ რო დიდი უფლებამოსილება აქვს და ამიტომ პატარაში უნდა ეჭდეს რა. აი ამ აბსურდის თეატრში ვართ ფლიანობაში. ხო, ვირას ლაპარაკობს, ვირას აკეთებს, კაბინეტებში ზიან, პარლამენტის თავმჯდომარე ქვია ადამიანს, რომელიც აკეთებს განცხადებებს, რომლის შინაარსი თვითონ არ ესმის. და აი ამას უყურებთ, მაგრამ ამ სოფელში ხა სხვა სპექტაკლი არ არის და იძულებული ვარ ჩვენც უყუროთ და დრო და დრო კომენტარებიც კი გავაკეთოთ თქვენ წარმოედგინეთ. მამ მრავალფეროვანი კანდიდატების მიღმა რეალურად თუ გადავხედავთ სიტუაციას დასახელებულ კანდიდატებს შორის ნაკლებად არის ხალხისთვის განსაკუთრებით სასურველი ან აშკარა მხარდაჭერელი ფავორიტი. შესაძლოა რომ ამან ამომრჩევლებზე იმოქმედოს უარყოფით და არჩევნებში მონაწილეობაზე საერთოდ უარი განაცხადოს. როგორ ფიქრობთ თქვენ? მე ვფიქრობ რომ თუ მასობრივი მოსყიდვა, ანუ მასობრივი დაინტერესება არ მოხდა, რა ძალიან ძნელია, ეს იქნება სარეკორდო დაბალი აქტივობის არჩევნები. რა მთავარ მესიჯებს ისმენთ პრეზიდენტობის კანდიდატებისგან და როგორ ფიქრობთ რომ დაადეკვატურია? მესიჯებს რა მნიშვნელობა აქვს? აი იგივე სალომე ზურაბიშვილმა ასეთი ნაღმე არ დატოვა რომ არაფეთქებულიყოს, ხო? ანუ პირდაპირ თითქოს ეძებდა საჩეიძლებოდა აფეთქება და პირდაპირ იქით მიდიოდა და ყველა ტყლაპოში ჩახდა საერთოდ შეიძლებელი იყო. ეკლესიასთან, იმასთან, ამასთან ყველგან, ანუ ყველაფერი უპოღმა გააკეთა. რა არ ინტერესებს ამშულს ეს ყველაფერი, ხო? გადაიხადე და გადმოგიგდებ. ესე ფიქრობს დღეს ამორჩეველი. რესურს ამორჩეველს ამის მიღმა, ნუ მივაყენებთ ყველა ამორჩეველს შევრა. ეს არის პროცესის მთელი ანატომია. რესურს დღეს ამორჩეველს რამდენ მოისმინოს მან რეალურად პრეზიდენტობის კანდიდატისგან? ამ კანდიდატებისგან არაფერი არ სურს და არც აინტერესებს, იმიტომ რომ არ ჯერ არ ენდობა. იმიტომ კანდიდატები არიან კომპრომეტირებული, თავის პარტიული რესურსიანად დისკრედიტირებული, ბევრჯერ ხავთ გადაგდებული ეს ხალხი შესაბამისად და ამათგან რაც არ უნდა მოისმინოს არენდობა და ეს რა მნიშვნელობა აქვს? ვიღაც რაც არ უნდა ოქროს კოშკები აშენონ, ეხა როცა ადამიანს არენდობი, რა მნიშვნელობა აქვს ის რას და როგორ გეტყვის? არანაირი. რა მოლოდინები გაქვთ თავად თქვენ ამარჩევნებისგან? ალბათ ნუ ეს ხელისუფლებას აქვს სერიოზული ოპერატესობა, მოდით ესე ვთქვათ. მისი მოწინააღმდეგე დღეს არ არის არცერთი სხვა პარტია და არცერთი სხვა კანდიდატი. მისი მოწინააღმდეგე ქართული ოცნების მთავარი პრობლემა და სალომე ზურაბიშვილის არის სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილის დამარცხება თუ შეძლეს ამ შემთხვევაში მოიგებს სალომე ზურაბიშვილი. აი ესეთ აბსურდში ვარ, ხო? თითქოს ხო ის პარადოქსული რაღაცა გითხარით, მაგრამ ეს რეალობა. იმისთვის რომ სალომე ზურაბიშვილმა და გამარჯვა სალომე ზურაბიშვილი უნდა დაამარცხო პირველ რიგში. მისია ეს, ესე რომ ვთქვათ, მიდრეკილება სუიციდისადმი, პოლიტიკური სუიციდისადმი. მოვლენები, რომელიც ბოლო პერიოდში ვითარდება, თქვენ აღნიშნეთ სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში, როგორია თქვენი დამოკიდებულება პირადად როგორც პოლიტიკური ექსპერტის ამდინარი საკითხებთან დაკავშირებით? რას აკეთებს მართველი გუნდი სხვადასხვა თემებზე? აბსოლუტურად ეს ხა ეს ძალიან სასირცხვილოა, როდესაც ადამიანს შეუძლია ეგლეს ერთი თქოს და მეორე დღეს იმის საწინააღმდეგო თქოს, ხო? ну ხა რამდენიმეჯერ გამეორე ერთი და იგივე ითხოვდა, მეორე დღე შეცვლიდა და თან ამბობდა და აღშფოთდებოდა რომ მე ესე რომ ვთქვა როგორი ფიქრე ჩემზე რომ მე რაღაც რა მის თქმა შემეძლო. აი რა უნდა ელაპარაკო ეს და სა დაზრი ეგ შეფასებასაც კი აზრი აქვს? ნამდვილად არ აქვს. ძალიან უიმედო განცხადებებს აკეთებთ, თითქოს გულაცრუებული ხართ მიმდინარე მოვლენებს. რა ზეთ მე ამ ქვეყნის უახლესი ისტორია, უახლესმა ისტორია ხო ამაღლა ნათქვამ, მაგრამ ჩემ ხელში გაიარა. ეს ყველაფერი კარგად ვიცი რა. და იმიტომ. როგორი უნდა იყოს მაშინ, როგორი პრეზიდენტი გვჭირდება დღეს და როგორი უნდა იყოს ეს? გვჭირდება რეალურად ზეპოლიტიკური, ესე რომ ვთქვათ, პრეზიდენტი, რომელიც ინსტიტუციურ წესრიგს აღადგენს, ანუ ხელს შეუწყობს ინსტიტუციურ წესრიგის აღდგენას ამ ქვეყანაში და მათ შორის ბალანსების გაჩენას. და არც ერთი არ გეგულებათ ამ საკმაოდ რთელ სიიდან არც ერთი კანდიდატი? მე მეგულება უსუფაშვილი, მაგრამ ნუ სამწუხაროდ უსუფაშვილს არავინ არ აირჩევს, თორემ უსუფაშვილი იქნებოდა ძალიან ღირსეული პრეზიდენტი ამ ქვეყნის. როგორ ფიქრობთ, რატომ შემთხვევაში იმ მოცემულობაში, რა მოცემულობაში ცხოვრობთ? რატომ შეიძლება რომ ვერ მიიღოს თქვა თნდობის მანდატი უსუფაშვილმა მოსახლეობისგან? რა აქვს ეს რესურსები, რაც აქვს ხებს? ფინანსურ გულისხმობთ? უსუფაშვილს სათნომდე შანსი არ აქვს. ფინანსურ რესურს გულისხმობთ ბატონგი ამ შემთხვევაში? ფინანსურს, ადმინისტრაციულ რესურს, ორგანიზაციულ რესურს, პარტიულ რესურს, ესენია. გარდა ამისა, პრინციპში მისი წარსულიც ქართველი საშუალო სტატისტიკური ამ ჩევლისთვის არის რესპუბლიკური წარსული, არ არის მაინც და მაინც მისაღები.
ასე გებია უღრმესი მადლობა თუმცა ვიდრე დაგემშვიდობებით თუ შეიძლება დაგისვამთ ბოლო შეკითხვას ძალიან მინდა ჩაგეკითხოთ თქვა მარიხვანას წარმოების თემაზე მართველი გუნდის გეგმებზე და ამ საკითხზე ეკლესიის გააქტიურების საკითხზე თქვენი მოსაზრების შესახებ რას ფიქრობთ ხა თავიდან ბოლო ხა ნახტომში შეჩვალა ხელისუფლებებს თავისი გადაწყვეტილება ხო ამაზე სერიოზული კომენტარი რა უნდა გავაკეთოთ გადაწყვიტეს რომ პოლიტიკური დაბოლებიდან პირდაპირ დაბოლებაზე გადასულიყვნენ ეკლესია გამოვიდა და რაღაცა თქვა და მე ფარისევლები მივარდნენ დაუჩოქეს და ესე რომ ვთქვათ ნახტომში მიმართულება შეიცვალეს ამაზე სერიოზული კომენტარი რა უნდა გავაკეთო ხო ეს არის აი სისტემური პრობლემა რაც ჩვენ ხელისუფლებას ახასიათებს უღრმესი მადლობა წინასაარჩევნო კამპანიის შესახებ საუბრობდა პოლიტიკის ექსპერტი გია ხუხაშვილი. სულ რამდენიმე წუთში მოკლეს სარეკლამო ჭრის შემდეგ ჩვენ მოვისმენთ რამე საყვარლის მოსაზრებას ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენ ასევე გეკნებათ შესაძლებლობა ბუნებრივად დაარეკოთ ღია ეთერში ნომრებზე 2-92-11-88-2-92-11-99 და ტრადიციულად გამოთქვათ ღია და თამამად საკუთარი მოსაზრება საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით. ეს არის დღის არხი. Radio Imetze, Nini Khogashvilitan ertat. დღეს არხი გრძელდება რადიო იმედის ღია ეთერში. დღეს ჩვენ საუბრობთ წინასაარჩევნო კამპანიის შესახებ, საპრეზიდენტო არჩევნების შესახებ 2018, რომელიც 28 ოქტომბერს გაიმართება. მე შეგახსენებთ, რომ წელს ვირჩევთ პრეზიდენტს 6 წლის ვადით. ცესკოში ამიტომ შესულია 46 განაცხადი, მათგან 26 საინიციატივო ჯგუფის, ხოლო 20 პარტიების მიერ წარდგენილი კანდიდატი გახლავთ. ვიდრე შემოგვერთება რამე საყვარელიძე, რომელიც უკვე ტელეფონით გვიკავშირდება და არის ხაზზე. საღამშვიდობისა, მოგესალმებით ბატონო რამას. მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დიდი მადლობა მოპატაჟებით. როგორია თქვენი განწყობები წინასაარჩევნოდ ბატონო რამაზ შეაფასეთ ვითარება. ნუ რა ვიცი ესეთი გამაკრო უკანახი გენოა. და მეორდება კაცო. რომელ წელს ნანახი ბატონო რამაზ? პრინციპში ისე და ისე ალტერნატივა არის ქართული ცნება ნაციონალური მოძრაობა სხვადასხვა ფორმით და მოსახლეობა ისე უნდა გადაწყვიტოს რომელი ურჩევნი. არის რაიმე თავისებურებით გამორჩეული თქვენთვის ეს არჩევნები? ну, вот თავისებურება იქნება კიდევ უფრო ნაკლები ხალხი საერთო ყუთებთან. როგორი იქნება მათი აქტივობა, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? ხომ არ შეიძლება რომ თქვათ იყოს ნიჰილიზმი გარკვეულწილად კანდიდატების თქვათ შეზღუდული შესაძლებლობებიდან გამომდინარე, უბრალოდ უფლებამოსილებისდან გამომდინარე, უკვე პრეზიდენტად არჩევის შემდგომ? გეცნობებით აბსოლუტურად ანუ არჩევის დროს მოტივი აქ ნაკლები ამორჩეველს ნუ რას ირჩევს რაღაც ვეტოს უფლებას მე მგონი ეს შეზღუდა თუ საერთაშორისო ასპარეზზე გამსვლელ პირს მითხოვდეს რომ საერთაშორისო ასპარეზზე თითქმის ყველა გადის ხო პრეზიდენტი არა ერთადერთი ასე რომ კონსტიტუციამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ მოსახლეობას არ ქონდეს დიდი ინტერესი და ამიტომ ეს ყველგან ხდება საპარლამენტო რესპუბლიკაში ამიტომ თუ საპარლამენტო რესპუბლიკა ხდები უნდა სხვა ელემენტებიც აიღო და საპარლამენტო რესპუბლიკებში არ ირჩევს მოსახლეობა პრეზიდენტს ირჩევს გარკვეული პოლიტიკური წრე დიდი წრე მაგრამ პოლიტიკური წრე ბეტუდრამას დავარღვიეს ერთი მხრივ საპარლამენტო რესპუბლიკა ვარდა მეორე მხრივ უფუნქციო პრეზიდენტს ასარჩევად ვაძლევთ მოსახლეობას ბეტუდრამას შერემები იწვევს იმას მე რომ შეცულები არ ხომა საერთო პროცესში. მაგრამ მე მგონი ყველაფერი გადაიხლახებავა თუ არა. იმ უფლებამოსილების ფონზე ვთქვათ, რაც დარჩა პრეზიდენტს და იმ მრავალფეროვანი კანდიდატებიდან გამომდინარე, ვთქვათ, როგორ აფასებთ მათ დამოკიდებულებას თავად არჩევნების პროცესისადმი, თავად ვთქვათ, სამომავლო შესასრულებელი საქმეებისადმი, როგორ რამდენად არის ვთქვათ თანხვედრაში წარმოდგენილი კანდიდატები შესაბამისობას და როგორ ფიქრობთ? ну мне შეგახსენებთ რომ საპარლამენტო რესპუბლიკაზე
გადასვლამ ყიცილი არისო. და 2012 წელი გამოიმარჯვა ქართულმა უცხოელმა, მან უმრავლესობა კი აიღო, მაგრამ იმ დროს პრეზიდენტი სააკაშვილი იყო, ნიცხანს და მაშინ თელმა უცხოელმა ქართულ უცხოებას მოუწოდა, რომ კოჰაბიტაცია ჰქონოდათ სააკაშვილთან, როგორც სხვა პარტიის წარმომადგენელთან, ანუ სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებმა ითანამშრომლონ სახელმწიფოს საკეთილდღეოდ. დღევანდელ ბოლო არჩევნებში გვაქვს 22 სურათი, ნუ მაგალითად საპრეზიდენტო კანდიდატი ამბობს, რომ მე მომავალ იმისთვის, რომ შევცვალო ეს წყობა, ანუ დავამხო წყობა. კონკრეტულად ვის განისმეთ, მსგავსი ტიპის განცხადებებს? საერთოდ სხვა ტიპის ვერ ამხობს მაგის საშუალებას პრეზიდენტობა, მაგრამ ის, რომ შეუფერებელია ეს ნაბიჯი პრეზიდენტობისთვის, ამიტომ მოგიყევით შორეული ისტორია, ეს ფაქტია. ასე რომ არიან კანდიდატები, რომელთა სულისკვეთება ქვეყანა არ არის, რომელთა სულისკვეთება არის პარტიული ინტერესი და ერთი პარტიის შეცვლა ხელისუფლებაში მეორე პარტიით. აი ეს უკვე საპრეზიდენტო როლი ნამდვილად არაა, მეტომეტეს თან ვიძახის, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს დეპარტიული და უყურებდეს ყველაფერს. შეიძლება დაგვიკონკრეტოთ, ვის გულისხმობთ? იყოს ყველაფრისადმი. ასეთ კანდიდატს, რომელსაც უნდა ერთი პარტია დაამხოს და მეორეს გაამარჯვებინოს, ის როგორ იქნება ანზეპარტიული ან პრეზიდენტობის ღირსეული კანდიდატი? ვის გულისხმობთ კონკრეტულად, შეიძლება გვითხრათ? Ну, вашадес. Спасибо. А батон рамас, ту შეიძლება რომ ვისაუბროთ, ვთქვათ, რამდენად პროგნოზირებადი შეიძლება იყოს არჩევნები? შეიძლება იყოს გარკვეული მოულოდნელობები დაკავშირებული 28 ოქტომბერთან? მე მგონი არა, იმიტომ რომ სწორედ იმიტომ რომ განძაფრდა პარტიული ბრძოლა ამ შემთხვევაში პრეზიდენტობის სავარძლისათვის და ერთ მხარეს ნაციონალური მოძრაობა, მეორე მხარეს ოცნება. ნაციონალური მოძრაობის მიმართ დამოკიდებულება ადრე ჩანდა და ბოლო ხანების გამოკვლევებშიდაც ჩანს, რომ ნაციონალური მოძრაობა ქართული მოსახლეობის გემოვნებაში რბილად როლს არ შედის, არა აქვს ის სიმპაზია ამ პარტიის მიმართ, რომ მის კანდიდატურას მიანიჭოს გამარჯვება და შესაბამისად, ესე იგი, გამარჯვება დარჩება ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილ. მსმენელი გვერდდება ღია თერში და ვიდრე მასთან დავიწყებთ კომუნიკაციას, თუ შეიძლება გვითხარით თქვენი აზრით, ვინ რას გვპირდება და რეალურად რას უსურს ხალხს? რამდენად არის თქო დამოსავალი რას უსურს ხალხს ამ პრინციპიდან პრეზიდენტობის კანდიდატებისთვის? მიმდინარე კამპანიიდან გამომდინარე, თუ ნიკიცკეც, რომ უფუნქციო თანამდებობა არისო და უფუნქციოსგან შეიძლება ხალხს რამეს უსურდეს. თქვენ თვლით, რომ პრეზიდენტის თქვათ სავარძელი არის უფუნქციო? ხალხის დონეზე უფუნქციო. მას აქვს მინდა პოლიტიკური ფუნქციები. კრიტიკულ შემთხვევაში პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების ფუნქცია აქვს, როდესაც მხარეები ვერ ახერხებენ გადაწყვეტილების მიღება, შეუძლია დაშალოს პარლამენტი, მოიწვიოს ახალი არჩევნები და ასე შემდეგ. ეს ხალხის ინტერესში, ეს ნიუანსები არ. როგორ ფიქრობთ, გამოიმართება მეორე ტური რა არის თქვენი პროგნოზი? კი ბატონო. მეორე ტურთან დაკავშირებით როგორია თქვენი პროგნოზი და თქვენ დავსრულოთ ამით კიდე საუბარი? Ну, ჯერ კიდე არის დრო საიმისოთ, რომ ამა თუ იმ მხარეს პოლიტიკური კამპანია წარიმართოს უფრო ეფექტურად, სანაკლებ ეფექტურად და ამაზე არის ბევრად დამოკიდებული, გაიმართება თუ არა მეორე. ამ ეტაპზე ვის თვლით ვთქვათ ყველაზე კონკურენტულ კანდიდატებად? Ну, ისეთ კანდიდატები თვლიან კონკურენტად,
ნაციონალები და ევროპელები ცვლიან ძირითად კონკურენტად ევროპაშიც და მოწოდებას გააკეთა იუგოსლავიამ რო ჯერჯერხეთაც გადაუქციოს როცა ვიზესო და ცდილობენ ამას და თუ ამას ევროპაშიული საერთაშორისო კამპანიაში ამ განწყობილების დამბალავსებელი რაიმე ნაბიჯები არ გადაიდგა ნუ მოსახლეობა შეიძლება Radio Midrebs Mashorti Kolodna Chauci. Magisalnobi, tu sheidzleba chauciet. Shevit midoda metkva. Kibeten. Nambilat. Radio Midrebs chauciet odnav tu sheidzleba, radgan khma shemodis kharvezit. Shevis mosazrebas. Kibeten. Titkos ezek mets masat magzeg pikro, pardon, da ramidoda itse metkva, rodesats ai gadavdiba da saparlamento ის თავგამოდებით იცავს თავის პირობას ასრულებს. ეს ერთიდან მეორე კიდევ როდესაც საპრეზიდენტო იმაზე მოძებნა რა ვის პრეზიდენტის ფუნქციებზე ვამბობ, ეს მართალია შეზღუდულია თუ ის იქნება მაგალითად სეპარტული პიროვნება და მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის ინტერესებზე იმუშებს და არა თქვა სხვა პარტიისა სხვა პიროვნების ინტერესებზე, ასეთი პრეზიდენტი და ასეთი კანდიდატი დღეს მაგალითად აი წარმოდგენილ კანდიდატებს რომელსაც მესმის კაგუკე პრინ რადიოს მეშვიდე სპაცხარობით ასეთი არ მეგულა აიღო თუნდაც სალომე ზურაბში მართალია მან უარი განაცხადა საფრანგეთის მოქალაქეობაზე მაგრამ საფრანგეთთან კავშირი გაწყვიტა ურთიერთობა ხომ აქვს მას ვიცი როდესაც რამე როდესაც მოხდება და თქვა რომელიმე ქვეყანას არ მოეწონა ესა თუ ის პირობა მისათვის მას ექნება უამრავი პატარ-პატარა მახები გამზადებული და ეს აუცილებლად იმუშებს არაჩვენი ქვეყნის ინტერესებისათვის არამედ მეტად დაიცავს თავისი იქ დაგროვილი ქონებისა და იქ დაფინანსებული თავისი კაპიტალისათვის და თავისი კი ბატონო გასაგებია თუ შეიძლება გვითხარით საქართველოსში მოვლენა ალბათ არის გასაგებია მეორე რაც შეიძლება თქვა და აღნიშნეთ სახელგანთქმულ თქვა მაგალითად ახლა როგორ უნდა ენდო ნათელაშვილს როგორ უნდა ენდო თქვა ბოლომდე კი მართალია განსაბუთი პიროვნება ბრძანდება ხუსუფაშვილი მაგრამ მისი წა მისი გამონათქები ხო გვაქვს ქართული ხალხის მიმართ და ქართული და აი ესეთ რომ მაგალითად და მე მგონი რომ მაგალითად დაბალი იქნება აქტიობაც ნაკლებად მე მაგალითად კი ცავალ აუცილებლად მაგრამ ცავალ იმიტომ რომ ჩემი ხმა სხვა მარ გამოიყენო და შეიძლება ეს მე სხვა სხვანაირად გამოიყენო და აი ესეთ რომ უფრო და უფრო ალბათ პრეზიდენტობისათვის აი 42 მილიონისათვის არის ბრძოლა თორ ამდენი კანდიდატი შეიძლება ან და ამდენი დარგვები სიების შედგენა შეიძლება ალბათ და თუ მაგალითად კომისიას კარკათმზე სადაც უნდა დავიდეს ეგზე და რუსეთშიაც კი ხო ამრიგან და რა საბოლოოდ ეგზე და ასეც უნდა მოხდება საქართველოში და არჩევნები კი მართალია პრეზიდენტი მაგრამ ამგონი პრეზიდენტი თუ არ იქნა ის ნამდვილად ქვეყნის ის უბრალოდ დაემყარება ტურისტს რომელიც იმგზავრეს ქვეყანაში და ქვეყანას ისევ ხარჯა დააწყება
კი ბატონო, მაინტერესებს თქვენი აზრი, ვიდრე მომდევნო მსმენელი შემოგვერთდება ნომრებზე 2092-1498-1199-ში, რა არის მთავარი კრიტერიუმი, რის მიხედვითაც გააკეთეთ არჩევანს? აი, გავაკეთეთ იმ საარჩევანს, რომელსაც აი ქვეყნის პიროვნება ხონდა ჩანდეს თავისი მოქმედ რომის გავეღვაცა ქვეყნისათვის გააკეთა მან ქვეყნისას საკეთილდღეოდ. აი, სხვა მხრივ და რამდენად პრინციპული იყო ადრეულ გადაწყვეტილებებსა და რამდენად იცოდა ის თავის მიცემულ სიტყვასა და დაპირებას და რამდენი არის მისი კიდე წარსული და ოჯახი, თუნდაც ყველაფერი უნდა იყოს ეთალონი ქვეყნის საზომს. ასე გებია, ქვეყნის ეტალონი და საზომი უნდა იყოს პრეზიდენტი, ასე თვლის ჩვენი მსმენელი. კი ბატონო, წარსული, წარსულს არ უნდა დარჩებოდეს, ღია უნდა იყოს მთელი მისი წარსული ცხოვრება. კი ბატონო, მადლობა, მადლობა თქვენი მოსაზრების ღიად გაზიარებისთვის. 2018 წლის 28 ოქტომბერს წელს ავირჩიოთ პრეზიდენტს 6 წლის ვადით. ცესკოში არის დაახლოებით 46 განცხადი შესული, მათგან 26 გახლავთ საინიციატივო ჯგუფის 20 პარტიების მიერ წარდგენილი კანდიდატი გახლავთ. 2018 წელს პირდაპირ არჩევნების გზით არჩეულ პრეზიდენტს უფლებამოსილების ვადა ერთჯერადად 1 წლით გაუხანგრძლივდება, შესაბამისად 6 წლით ავირჩიოთ მას. საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ძალაში შევა კონსტიტუციაში შესწორებები, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტი მიუხედავად იმისა, რომ ის დარჩება ქვეყნის მეთაური და მთავარსარდალი, ყველა გადაწყვეტილებას ხელისუფლებასთან შეთანხმებით მიიღებს. პრეზიდენტი პირადად გადაწყვეტს საკითხებს მხოლოდ შეწყალების, ამნისტიის, პარლამენტის დადგენილების, ვეტოს და რეფერენდუმის დანიშნვის შესახებ. განხლებული კონსტიტუციის ამოქმედების შემდეგ კი საქართველო უკვე მართველობის საპარლამენტო ფორმაზე გადავა. დღეს ჩვენ ვაფასებდით მიმდინარე საპრეზიდენტო კამპანიას. ჩვენი სტუმრები იყვნენ ექსპერტები პოლიტიკის საკითხებში, გია ხუხაშვილი და რამა საყვარელიძე. დღეს არხი დღეს ამით ფაქტობრივად დასრულებულია. 17:17-ზე შემოგიერთდება დღე ეთერში, რაც შეეხება საღამოს არხს, ის კვამდებურად იქნება საინტერესო ამბებით და სტუმრები დატვირთული. მადლობა, რომ გვისმენდით. საღამოს ასიამოვნოდ გატარებას გისურვებთ. სტუდიაში უმუშაობდი ნინი ხუგაშვილი. ახალი დღის ახალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგდრო, გაიგე მთავარი. უკვე 17 წელია. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად.